მოგესალმებით და გიბრუნდით ახალი ვიდეოთი და გამოვიდა მეოთხე დასის ახალი სიმღერა. მინდა გითხრათ, რომ არ ველოდებოდი. აი, ყველაზე ნაკლებად ახლა ველოდებოდი მეოთხე დასის ახალ ტრეკს და ჩემმა მეგობარმა ჩამიგდო. მეოთხე დასის სიმღერა არის ძალიან მაგარია და გევასებაო და გადავწყვიტე დამარეაქტებინა. მირჩი ეს კიდეც დაარეაქტეო და ახლა ვიღებ ვიდეოს. შეიძლება არ მაქვს არც ერთხელ ნახსენები, მაგრამ მეოთხე დასი მომწონს, ვუსმენ ხოლმე მათ სიმღერებს. ახლა ვერ ვიტყვი რომ ვგიჟდები, მაგრამ კაი სიმღერები აქვთ, ანუ კარგ ხასიათზე მოგიყვანს რა მეოთხე დასის სიმღერები და ამ სიმღერას სათაური დაწერია ბიჭებს, რაც უკვე მომწონს, ანუ სათაური დამაინტერიგებელი აქვს. ნეტა როგორი სიმღერა იქნება, დარწმუნებული ვარ ახლა მეოთხე დასი ცუდს არაფერს შემოგთავაზებს. ყოველ შემთხვევაში ვნახოთ. ერთი დღეც არ არის გასული, 24 საათიც უფრო სწორად არ არის გასული, რაც ეს სიმღერა დაიდო. გუშინ მინდოდა დამარეაქტებინა, მაგრამ ვერ მოვახერხე, ასე რომ ხო. ახლა ვუყუროთ. იმედი მაქვს მაგარი იქნება. მეოთხე დასი ბიჭებს. 3 2 1 დავიწყეთ. ნიკა. აჰა. არასდროს არ შეუშინდებით ქარს. მილით უსწორებთ სულ ყველას თვალს. არა და რამდენი პრობლემა გვაქვს, მაგრამ ჩვენ ამასაც გავართმევთ თავს. სიბოროტეს სიტყვები მომწონს. ვამართლებ მართალს და ვამტყუნებ მტყვანს. არ ვიცი ეს გზა საით წამიყვანს. თუ სასმენებში სულ ჩავირთავ და როგორც მე. ჩემი გამოვხატე ამ ჭიქასაც დავამთავრებ და ისე მივალ სახლამდე. მინდა შეგიყვარდე სევდიანი ნაწერი. აუ, მომწონს. ო, მართლა კარგი. ერთი სარდაფიდან ხო რა. ერთი ოჯახიდან ძმები არასოდეს არ მოკვდები სულ მუდამ გემახსოვრები რო გარდავიცვლები მაშინაც კი არ შევიცვლები მხარზე გამიდებენ ბოლოს ჩემი ძმა და ძმაკაცები ისევ მე რამდენი ღამე სვამენ ჩემი დასელები რა გამოლევს იმდენია დასაწერი დასალევი ეხლა მათთან ვერ ვარ მარა სულ მალე მუსიკა კარგია. ერთმანეთს ბავშვობის თვითონ მელოდია. როლში შევიჭერი ჩემი წილია ჩემი ჯვარი და ღმერთმა იცის არა ცოტა უცნაური არჩევანი იყო ასეთი მელოდია, მაგრამ ვაჩე თქვენთან ასე სევდიანი მომწონს. მაგრამ მე ვინ დამრჩა მოსაყოლად თქვენზე კაი. აუ. არასდროს არ შეუშინდებით ქარს მიმილით უსწორებთ სულ ყველას თვალს. არა და რამდენი პრობლემა გვაქვს, მაგრამ ჩვენ ამასაც გავართმევთ თავს. აბა რა. არასდროს ვარიდებ თვალს ვამართლებ მართალს და ვამტყუნებ მტყვანს. არ ვიცი ეს გზა საით წამიყვანს თუ სასმენებში სულ ჩავირთავ და ჩემო მსმენელო შენ იცი როგორ დავიღალე რამდენი ტყუილი და გულისტკენა ავიტანე. ალბათ ვიცი. ადრე დამყვებოდა ეხლა დაიღალა მთვარე და მარტო მივსეირნობთ მხოლოდ მე და ღამე. ჩემი საქციელით ღამით მთვრალი ალბათ დავკარგე ძალიან ბევრი მეგობარი. კი არ ამირიეს ავირიე თავი და მხოლოდ მასთან დავრჩი ღამით ვინც გამიღო კარი. ეხლა კიდევ მორჩა სევდა გავიხსენოთ რასაც წერდა ვაჩემო და მიძახოდა რომ აქ დასი არის მოდა ვისაც არ ესმოდა ყველას გავაგონე მისი წილი ყველას გაუზარდე სფერო დასამაგალითო შვილი. ჩვენ არ გვინდა დარბაზები დაფასებით დავფასდებით მუღამს ვეღარ ვუჭერ კაიფს შევამცირე ნაპასები შენ სულ შვები კაი შვები აქ ასია აქ ისე რო ვაჩე მუდამ ბევრს იშრომებს რომ ცხოვრება აქ იღწეროს. ნუ ვაჩე მართლა ბევრს შრომობს. მომწონს ეს ნაწილი განსაკუთრებით. ნუ, ეს ნაწილი მთლიანად. არა და რამდენი პრობლემა გვაქვს, მაგრამ ჩვენ ამასაც გავართმევთ თავს. სიბოროტეს აბა რა. არასდროს ვარიდებ თვალს, ვამართლებ მართალს და ვამტყუნებ მტყვანს. არ ვიცი ეს გზა საით წამიყვანს, თუ სასმენებში სულ ჩავირთავ და. მორჩა? თუ კიდეა? მე მგონი მორჩა. მაინტერესებდა ყოველ შემთხვევაში მეთქი კიდე იქნება. კარგი, მაშინ ესე იგი ეს იყო ბიჭებს მეოთხე და სისახალის სიმღერა. არ ვიცი, მართლა კარგი იყო. რატომღაც ძალიან იმას მექნა, რა ქვია, ემოციურიც მომეჩვენა ერთი მხრივ და ზოგადად ტექსტიც ეს ყველაფერს გავართმევთ თავს და მართალია ბევრი პრობლემა გვაქვსო, მაგრამ ერთად ყველაფერს გავართმევთ თავს, ანუ ტექსტი ზოგადად მომეწონა. კარგი იყო, ნუ შინაარსი რა, ანუ აზრიანი სიმღერა იყო რა, აშკარად. და თუ დაუკვირდები, მართლა მაგარი იყო. აი, მეოთხე დასის სიმღერები ზოგადად კარგი სიმღერებია, ანუ მაგრამ ძირითადად მღერიან, ანუ როგორ ვთქვა, ჩვეულებრივ რაიმე სიტუაციაზე, ანუ ამა თუ იმ სიტუაციაზე მაგალითად, ავიღოთ იგივე აგერ ამომიგდო Paradise-ი. Paradise-ში ძირითადად აღწერილი არის კონკრეტულად მეოთხე დასის სიტუაცია რა. აი მაგალითად იციან ხოლმე კიდევ ასე, ანუ ვერაფერს ვერ ვიტყვი, აი ეს სიმღერა განსხვავებული იყო. არ იყო ჩვეულებრივი სიმღერა, აი მაგალითად, ზოგადად აი არ მინდა ეს ვთქვა, რომ მაგალითად, მაგრამ მეოთხე დასს არც აქვს ისეთი სიმღერები, აი და მე ვრეპავ, იმიტომ რომ რეპერი ვარ და მღერი, იმიტომ რომ მომღერალი ვარ და ქუჩაში გამოვდივარ და იქ უფრო კარგად გამომდის. მეოთხე დასმა იცის ამ თემებზე საუბარი, ანუ ქუჩაზე და უბანზე და ესეთ სიტუაციაზე, მაგრამ ისე არა, ანუ უაზროდ არ ხდის სიმღერას მაგის გამო, ანუ არის რამდენიმე სიმღერა, რაც უბრალოდ იძახის, რომ აი ქუჩაში დავდივარ და კაი ტიპი ვარ და ეგეთი ამბები, მაგრამ აი ესეთი შეიძლება კარგი სიმღერა იყოს, კარგი მუსიკა, კარგი მელოდია, მაგრამ სიმღერა იყოს უაზრო. ანუ თვითონ აზრი არ გააჩნდეს არანაირი. მაგრამ კაი მოსასმენი იყოს მაინც. მეოთხე დასს ის რაც არ ქონდა უაზრო სიმღერები და ეს იყო განსაკუთრებით, ანუ როგორც უკვე ვთქვი, განსხვავებული იყო და რაღაც განსაკუთრებულად იგრძნობოდა აქ რა, ანუ კარგად გამოიკვეთებოდა რისი თქმაც უნდოდათ. და მომეწონა. გირჩევთ ყველას მოусმინოთ ამ სიმღერას. ახლა ვიდეოს ბოლოს არ უნდა ვამბობდე წესით მაგას, მაგრამ მაინც. და დიდი ალბათობით მოусმენთ უკვე ჩემთან ერთად, ასე რომ, ხო, კაი სიმღერა იყო, აშკარად. ოჩახ მეოთხე დასი და ჩემგან იმსახურებს ეს ვიდეო ერთ დიდ ლაიქს და არა მარტო ჩემგან, გადაბრძანდით მეოთხე დასის არხზე. აღწერილობაში ჩაგდება არ არის საჭირო, პირდაპირ ამოგიგდებთ მეოთხე დასს რომ ჩაწერთ და დაალაიქეთ ეს ვიდეო. და გირჩევთ, ვისაც მეტიც სხვა დანარჩენი სიმღერები არ გაქვთ მოსმენილი, მოусმინეთ აუცილებლად. ნუ, აუცილებლად რა, თუ სურვილი გექნებათ, იმიტომ რომ მართლა კარგი სიმღერები აქვს დასს. სხვა გზა არ არის. დაგემშვიდობოთ უნდა. იმედი მაქვს მოგეწონათ ჩემი ვიდეო. იმედი მაქვს მოგეწონათ დასის ახალი სიმღერა. თუ მოგეწონათ, დაალაიქეთ ისიც და ისეც. გამოიწერეთ ჩემი არხი, დატოვეთ კომენტარები და არ დაგავიწყდეთ ზარის ღილაკის გააქტიურება. მადლობა ყველას მხარდაჭერისთვის, გნახავთ შემდეგ ვიდეოში. კარგად ბრძანდებოდეთ..